სახელმწიფო მონიტორინგის სამსახური ამჯერად ტელეკომპანია მეცხრე არხის მაესტროსა და კავკასიის ანგარიშებით ინტერესდება. მაკონტროლებელმა ტელეკომპანიებს კოალიცია ქართულ ოცნებასთან და ფონდკომართან გაფორმებული ხელშეკრულებების და ჩარიცხვების შესახებ ინფორმაცია მოითხოვა. კომპანიებში წერილი სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა გუშინ გაავრცელა. Davitareba telekompaniya maestroshi tserilis miqebis shemder telekompaniis khamzghonaloba sakhamtsipo auditis samsakhurshi tsarsadgen dokumentatsias amzadebs. Paralelurat mzadeba sarchelis telekompaniis khamzghonaloba antenebis daqadagebas aprotestebs. Aris u ara raime ukanonoba sareklamo khalshekulobebtan dakavshirebit da rodis mimartavs sasamartos telekompaniya temas. Malkhash radua ganartsobs isakhlo pirdapere tshershi isaobrobs malkhas dismets. Malkhas dismets pirdapere tshershi khar. Sobach mekhels miqirabs dokumenti romlis tanakhmadats kontrolis palatis finansuri monitoringis samsakhurma kerzo Soba ჩვენ ხელს გვიჭირავს დოკუმენტი რომლის თანახმადაც კერძოს ტელესამომავწყებლო კომპანია მაესტროს ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა მოსთხოვა ის ხარჯები რომელიც სარეკლამო მომსახურების მიზნით ამა თუ იმ პოლიტიკურმა სუბიექტმა გადაუხადა ტელეკომპანია მაესტროს ჰქონდა თუ არა მას ამის უფლება და რავადებში წარუდგენს საკუთარ პასუხს და მონაცემებს ტელეკომპანია მაესტრო მონიტორინგის სამსახურს ჩვენ შეგვიძლია ამ კითხვით გადავიდეთ ტელეკომპანია მაესტროს ერთ-ერთ დამბუსნებელთან მამგაყბონთან რომელიც ჩვენს გვერდით იმყოფება პატრონო მამგა რავადებში ნაპირებთ პასუხი გასცეთ ნათია მოგელაძის უწყებას. ამ ხრივ ჩვენ ყველაფერი წესრიგში გვაქვს დღეს ან ხვალ ალბათ უპასუხებთ გაუგზავნით ყველანაირ დოკუმენტაციას. ელოდით თუ არა თქვათ რომ მოგელაძის უწყება ამ კითხვით შემოვიდა და თქვენს უწყებაში. ქალბატონი მოგელაძისგან ალბათ არ იყო ეს მოულოდნელი ჩვენთვის, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო რომ ამ ხრივ ჩვენთან ძალიან დიდი სიმკაცრეა. ყველაფერი არის კანონის ფარგლებში. კეთილი და მინდა კითხოთ ყადაღის დადებასთან დაკავშირებით, გუშინ ცნობილი გახდა რომ 8000 თებში, რომელიც ეკუთვნის ტელეკომპანია მაესტროს, არის დაყადაღებული საბაჟოზე, გუშინ სამხრივად შეფასდა ეს გადაწყვეტილება, როგორც მედიაზე მორიგიზაცოლა, თავად რას ფიქრობენ მაუწყებ თქვენს მაუწყებლობაში მენეჯმენტის წარმომადგენლები და დამფუძნებლები? რა თქმა უნდა, ცალსახად ეს არის ეწოლა მედიაზე, ეს არის თავისუფალი სიტყვის ჩახშობა. ეს პირველი მაგალითი არ არის არც ერთი საქმე და ასეთი ძალიან ბევრია პროკურატურაში, რომელიც ეხება მაესტროს, ეს არის მაესტროს აფეთქება, აპარატურის დამტრევა, ჟურნალისტების ცემა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, გამოძებული არ არის და არანაირი რეაგირება არ არის. ეს რო იყოს პირველი შემთხვევა, შეიძლება დაეჭებულიყო ადამიანი, მაგრამ ეს არის მთელი რიგი შემთხვევებისა, რომელიც მიმართულია დამოუკიდებელი მედიის წინააღმდეგ. დიდი მადლობა, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენს პირდაპირ ეთერში საუბრობდა ტელეკომპანია მაესტროს ერთ-ერთი დამსწრებელი მამგაყლუნტი. ჩვენთვის ასევე ცნობილი ინფორმაციით, დღეს მაესტროს ადვოკატი დიმიტრი გაპონია შეიტან სააპელაციო სასამართლოში სარჩელს ყადაღის დადებასთან დაკავშირებით, თუმცა როგორც ტელეკომპანიის მენეჯმენტში ამბობენ, მათ არ აქვთ იმის იმედი, რომ სააპელაციო სასამართლო დააკმაყოფილებს გაპონია სარჩელს. პირდაპირ ეთერში მალხაშ კადუარ გვერდთვებოდა ტელეკომპანიებისა და სახელმწიფო აუდიტის საქმეს ჩვენ მომდევნო გამოშვებებში საუბრობდები.